Tbilisi Open Air 2012 ლუშინ ლეგენდარული რუსული როკ ჯგუფის DDT-ს კონცერტი დაიხურა. ჯგუფმა ფესტივალზე ძველი და ახალი ჰიტები შეასრულა. კონცერტი დაგეგმილი 1 საათის ნაცვლად მაყურებელთა თხოვნით 2 საათს გაგრძელდა. ფესტივალის დახურვის დღეს საზოგადოების წინაშე 4 ქართული და 3 უცხოური ჯგუფი წარსდგა. Как мысли дурака над стеклами летели облака, летели облака, летели кирпичи, солдаты старых стен, богема и печи, драконы перемен. Далее гахаревули варимитро ДДТ да Юрий Шевчуки эстум развилис. ვისურვებდი რომ უფრო ხშირად ყოველ წელწადში ერთხელ მაინც ჩამოვიდეს ეს ჯგუფი თბილისში და გამართოს კონცერტი. ბოლოს როგორც მახსოვს 2003 თუ 2004 წელს იყო. ჩვენი ბავშვობაა და მართლა აი რაღაცა მთელი ახალგა თინეიჯერული ასაკი დაგვახსენა ამ ყველაფერმა და ძალიან მაგარია. Всего самого хорошего. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. დიდი მადლობა თბილისის ასეთი თბილი დახვედრისთვის. მიყვარხართ ყველანი, ჩვენ მეგობრები ვართ.